დავითობის დღესასწაულთან დაკავშირებით დღეს გელათის აკადემიაში გამოფენა სახელწოდებით დავით აღმაშენებლის მემკვიდრეობა მოეწყო, სადაც წარმოდგენილი იყო დავით აღმაშენებლის ეპოქის ამსახველი ხელნაწერები. გამოფენა კორნელი კეკელიძის სახელობის საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრთან თანამშრომლობით მომზადდა. წარმოდგენილი არის ის ხელნაწერები, რომლებიც უშუალოდ მასთან არის დაკავშირებული გალობანი სინანულისანი რუისურნისის ძეგლის წერა, მისი ერთადერთი ავტოგრაფი სინას მთის მონასტრიდან, ასევე მისი მემკვიდრეების თამარ მეფის ლაშა გიორგის გიორგი მესამის ავტოგრაფების ფოტოები და გარდა ამისა ქართლის ცხოვრების ის გვერდები, სადაც საუბარია დავითის დიდებულებაზე, დიდგორის ბრძოლზე და სხვა მნიშვნელოვან მოვლენებზე. გელათის აკადემიაში ასევე საგალობლების ფესტივალი მოეწყო, რომელშიც მონაწილეობა სხვადასხვა სალოცავ ჯგუფებმა მიიღეს. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ამ დღეს აკყოფნა გელათის აკადემიაში. ულოცავ მთელ საქართველოს წმინდა დავით მეფის ხსენების დღეს. ეს არის სიმბოლო ქრისტიანობის სიძლიერისა, საქართველოს სიძლიერისა, დღევანდელი დღე, დავით მეფის დღე. ეს შეიძლება ერთგვარად ჩაითვალოს ასევე ქართული გალობის დღესასწაულად. ჩვენთვის ძალიან დიდი სიხარული აკყოფნა. გელათის სამონასტრო კომპლექსის ეზოში ასევე მოეწყო გამოფენა, სადაც წარმოდგენილი იყო ფოტო მასალა, რომელზეც ტყიმბულის ღირსშესანიშნავი ადგილები იყო ასახული. ულოცავ დღევანდელ დღეს საზოგადოებას, საქართველოს საპატრიარქოს, სრულიად სამართლმადიდებლოს. აქ წარმოდგენილი არის ტყიბულის მუნიციპალიტეტში არსებული ღირსშესანიშნაობები: ცუცხვათის მღვიმე, ცხრაჯვარი, ცხრაჯვარის მომავლის პროექტი, ცხრაჯვარზე ახლად აღმოჩენილი მღვიმე და საკმაოდ შთამბეჭდავი მსოფლიო დონის ობიექტები გახლავთ, უბრალოდ ნაკლებად ცნობილი და ნაკლებად ავტორიტეტული საზოგადოებისთვის. დავითობის დღესასწაულთან დაკავშირებით მთელი დღის მანძილზე სხვადასხვა ღონისძიებები იმართებოდა. მესხიშვილის თეატრში ქუთაისის ცეკვისა და სიმღერის სახელმწიფო ანსამბლის საზეიმო კონცერტი გაიმართა.